რა ჰელოუინი, ხალხო? ხომ არ გაგისდით? რა ჰელოუინი? ბავშვებთან ერთად შეხედა მთელ ოჯახს და ეშმაკებს გვანან ყველანი და ეს უხარიათ. ქართველები და ქრისტიანები სირცხვილია ხალხო. სირცხვილია, როგორ შეიძლება? რას ამერიკელობთ? იმ ამერიკას კარგი რაც აქვს, იმაში მიბაძოთ. ეხლა შეიძლება ზოგიერთი თქვენთაგანი რაღაც შემედავას, რომ რა მოხდა მამაო, დიდი ამბავი, ეხლა ბავშვებს უხარიათ, რაღაცა ხალისობენ, რაღაც. არ შეიძლება, ჩემო კარგო. მშობლებო ძალიან გთხოვთ, გამოფხიზლდით რა, ძალიან გთხოვთ. ნუ ეთამაშებით ეშმაკს ხალხო. როგორ შეიძლება, რომ შვილი წაახალისო და გიხაროდეს შენ თვითონ, რომ რაღაცა სახე მოითხიტნოს რაღაცა ბოროტისულის მსგავსად და ეშმაკის მსგავსად. ვერ ხვდებით ვის ახარებ? ეშმაკთან თამაში არ შეიძლება. არავის არ დაუმთავრებია კარგად ეშმაკთან თამაში, დამიჯერეთ. ეშმაკთან თამაშს რო იწყებ, ყოველთვის ეშმაკი რჩება მოგებული, დაიმახსოვრეთ კარგად. ვერ აჯობებ. იცი როდის აჯობებ, როცა ქრისტესთან ერთად ხარ. ამაზე რო ეხლა მე ესე გამოსვლა მიწევს და მსჯელობა მიწევს და ადამიანი რომ მე ამაზე შეკითხვას მისვამს, ეს უკვე ტრაგედიაა, უკვე სამარცხვინოა, უკვე სირცხვილია, რომ ჩვენ ამაზე საუბარი გვიწევს.